საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასა და რადიოში თანამშრომელთა შესარჩევი კონკურსის მეორე ეტაპი დასრულდა. კომისიამ დღეს მთავარი რეჟისორისა და საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობის მსურველებს მოუსმინა. გამომცდელები მაღალ კონკურენციაზე საუბრობენ, თუმცა კომისიის თავმჯდომარე არ გამორიცხავს, რომ რამდენიმე თანამდებობა კვლავ ვაკანტური დარჩეს. კონკურს არ ესწრებოდნენ ბორდის წევრები. თემაზე თამარ კიკნაძე მუშაობდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიასა და რადიოში კონკურსის მეორე ეტაპი დასრულდა. კომისიამ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობის 7 მსურველს დილიდან მოუსმინა. თითოეულმა მათგანმა პროცესი გამჭვირვალედ შეაფასა, თუმცა ობიექტური არჩევანის მოლოდინთან დაკავშირებულ კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავი შეიკავა. ძალიან ადეკვატური კითხვები იყო და ის კითხვები, რაც საინფორმაციოს უფროსობის მსურველს უნდა დაუსვა და ადრესატი ნამდვილად არის ეს ადამიანი. განწყობაც ნორმალური, მე არ შემემჩნევია მიზანმიმართული ხელი შეშლა. ის, რომ საკონკურსო კომისია არ დაკომპლექტდა მხოლოდ ტელევიზიის წარმომადგენლებისთვის, ჩემთვის წარმომადგენლებისგან ჩემთვის ძალიან საიმედოა. გეძლება საშუალება, რომ სრულად წარმოაჩინო ის, თუ რის გაკეთებას აპირებ, რა მიზნები გაქვს და როგორ გინდა რომ გააკეთო. კითხვები საკმაოდ კომპეტენტური იყო. გაქვთ მოლოდინი, რომ კომისია ობიექტურ არჩევანს გააკეთებს? ნახოთ, დაველოდოთ შედეგებს. მე მგონი რომ მოახერხე ის, რომ ყველა კითხვისთვის გამეცა ადეკვატური პასუხი და დანარჩენ ახლა საკონკურსო კომისიამ უნდა გადაწყვიტოს. მე ჯერჯერობით არ ვიცი რა ტექნიკური შესაძლებლობები აქვს აჭარის ტელევიზიას. აი თუ დამამტკიცა ამ კომისიამ, შემდეგ შემიძლება რაღაცა დამატებითი შეკითხვებს გავცე პასუხი. დღეს მეორე ნახევრიდან გამომცდელების წინაშე ტელევიზიის მთავარი რეჟისორობის მსურველები წარსდგნენ. პროცესს კანდიდატები დადებითად აფასებენ. ზოგადი კითხვები იყო მთლიანად ტელევიზიასთან და ტელევიზიაში მუშაობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეხებოდა რეჟისორს მეტი ნაწილი, მაგრამ იყო ისეთი კითხვები, რომლებიც თქვათ არ არის მხოლოდ რეჟისორის გადასაწყვეტი და არის თქვათ გუნდურად სამუშაო და გუნდთან ერთად გადასაწყვეტი და ესეთ კითხვებზე პასუხი ცოტა არ იყოს ძნელია. თავად კომისიის წევრები აცხადებენ, რომ კონკურენცია მაღალი იყო და გადაწყვეტილების მიღება რთული იქნება. კომისიის თავმჯდომარე არც იმას გამორიცხავს, რომ რამდენიმე თანამდებობა კვლავ ვაკანტური დარჩეს. კომისიაში არის 4 წევრი და 3 ადამიანის თანხმობა არის საჭირო გადაწყვეტილების საბოლოო ვარიანტის მისაღებად. შესაძლოა ვერ შეირჩეს რომელიმე ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატი და დარჩეს ვაკანსია, რა თქმა უნდა. ეს ჩვეულებრივი მოვლენა იქნება, თუმცა ამაზე ლაპარაკი ჯერჯერობით ნაადრევია. იყო რაღაც მინუსები, როცა ქონდა შემოქმედებითი გამოცდილება, მაგრამ ნაკლებად ტელევიზიაში ან პირიქით. ტელევიზია სჭირდება ადამიანი, რომელსაც თითქმის თანაბრად ექნება როგორც შემოქმედებითი, ასევე ტელევიზიაში მუშაობის გამოცდილება. უნდა გადავხედო, უნდა ვნახო, ვის რა პლუსები აქვს, რა მინუსები აქვს და ამის მიხედვით გადაწყდება. პროცესის გამჭვირვალობაზე საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, თუმცა კითხვაზე რამდენად ობიექტური იქნება კომისია, აცხადებენ, რომ საბოლოო შედეგებს დაელოდებიან. მიდგომა კონკურსანტების მიმართ არის თანაბარი, ხოლო რამდენად ობიექტურია, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების შემდეგ გახდება ცნობილი კონკურს შედეგების შემდეგ და შეფასებებსაც საბოლოოს მაშინ გავაკეთებთ. საბოლოო შედეგების ოქმი ხვალ დღის ბოლოს შედგება. გადაწყვეტილება საჯაროდ კვირას გამოცხადდება.